წყლიანის სტუმარია ეროსი კიცმარიშვილი. რუსთავის მერობის კანდიდატი საომშვიდობისა ეროსი. საომშვიდობისა ნინო საომშვიდობისა. ეს მოწვევა თქვენი ამ ეთერში ერთგვარი ინტრიგა შეიცავდა პირადად ჩემთვის ნამდვილად უნდა გამოუტყდე ჩვენს მაყურებელს იმიტომ რომ მაინტერესებდა მოგერიდებოდა თუ არა მაესტროს ეთერში შემოსვლა და მაყურებლის წინაშე წარდგომა. მაინც რას ეტყოდით მაესტროს მაყურებელს, რომელსაც ამ არხის დახურვას უპირებდით რამდენიმე წლის წინ? დინო, მე მგონია, რომ მრავალ ტანჯული მაესტროს თემას ასაუბროთ, მე აქ არ მოსულარ და მორიდებას რაც შეეხება, თქვენ დამპატიჟეთ მე მოვედით. ამიტომ მე მგონი ეგ ინტრიგა ზედმეტია დღეს. თქვენ რაც ასაუბროთ, მოხედეთ ერთია, მე რა მაინტერესებს მეორე, მე მგონი. თქვენ რა გაინტერესებთ, მე გიპასუხებთ აუცილებლად. რომ შეგვიძლია თქვენ უპასუხოთ, მოკლედ არ გერიდებათ, ეს ჩემი პირველი კითხვა იყო. არ თქვენი. შემდეგი კითხვა. პასუხი არ გაქვს. შემდეგი კითხვა, ქალბატონო ნინო, მე მგონია რომ. მაშინ შემდეგი კითხვა ასეთია. მორალი საკითხავთ, მე თქვენთან არ მოვსულარ. შემდეგი კითხვა ასეთია. თუ ამ თემაზე გნებოთ საუბარი, შემთავაზეთ ნებისმიერ ერთი წამი დავამთავრებთ. შემთავაზეთ ნებისმიერ დროს. თქვენთან სასაუბროთ ამ თემაზე ნებისმიერ. შემთავაზებული გაქვს დრო ჩვენ საზოგადოების მიღმა, არაფერზე არ საუბრობთ, მით უმეტეს თქვენთან. მე არაფერი არ მაქვს მე სასაუბრო, ამიტომ მოდით კითხებზე უპასუხოთ, კი ბატონო. თქვენ როგორი იმიჯი გაქვთ, როგორც რუსთავის მერობის კანდიდატს, როგორ ფიქრობთ? ბატონო, თქვენ როგორი იმიჯი გაქვთ, როგორც რუსთავის მერობის კანდიდატს, როგორ ფიქრობთ? აი დაგვიხასიათეთ ეროსი კიცმარიშვილი, რატომ უნდა მისცეს მას ხმა რუსთაველმა მომრჩეველმა? რუსთაველმა მომრჩეველმა ეროსი კიცმარიშვილს იმიტომ უნდა მისცეს ხმა, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც გაკეთებული აქვს ბევრი სერიოზული მენეჯმენტური პროექტი, წარმატებული მენეჯმენტური პროექტი, მათ შორის ის ტელევიზია, რომელშიც თქვენ ახლა ბრძანდებით და რომლის დახურვასაც მე მომბრალებთ, იმიტომ რომ თქვენ იმ მომენტში ხარ ბრძანდებით, ამიტომ თქვენ გარედან უყურებთ ამ პროცესებს დახურვის შესახებ, არ ვიცი, მაგრამ თქვენ იქ მოხვედით. თქვენ გაქვთ გაკეთებული მაესტრო, როცა მე ვიყავი იქ, იმ ფორმით რა ფორმითაც დღეს მაესტრო მაუწყებლობს. მე თავისუფლებას მიცემთ ხარ. თქვენ არ გაიგეთ. თქვენ გინდათ ახლა ჩემთან? არა, უბრალოდ მე მოდით ამაზე შევთანხმდეთ. არაფერზე არ ვთანხმდებით მე თქვენთან, ქალბატონინო, მე თქვენ კითხვებზე პასუხობ. ქალბატონინო, თავს კონტროლი გაუწიეთ თუ შეიძლება და ზრდილობის ფარგლებში ვიმოქმედოთ რა. უნებრივია, თუმცა ეს არის თქვენი, თქვენ არ შეგიქმნით. ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით, ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით. თქვენ არ შეგიქმნით მაესტრო, მე მხოლოდ ეს შეგახსენებთ მაგრამ. ნინო, ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით. ნუ სარგებლობთ თქვენი სტატუსით, ვისაუბროთ პოლემიკა თემაზე რუსთავის არჩევნები. ამიტომ თქვენ გაინტერესებს თუმცა გზადაგზა თუ კი მე, გზადაგზა თუ კი მე თქვენთან როგორც პერსონასთან, რომელსაც ახლა რუსთაველი მაყურებელიც ადევნებს, თვალს მექნება კითხვა, ან თუ კი ჩავთვლი რომ რაიმე არასწორი თქვით და მაქვს კიდევ დამატებითი კითხვა, მომეცით და დამიტოვეთ უფლება, ეს ამისი უფლება ჩემს თავს მივცე. კარგი, ასეთ თამაშს ასე შევთანხმდით. დრო გრჩება უფრო ცოტა, ისედაც ცოტა ქონდა, ამიტომ მოდით ესე დავიწყოთ. რატომ უნდა გენდოთ რუსთავის ამორჩეველი? მაინტერესებს. ზუსტად იმიტომ, რაც მე გითხარით, იმიტომ რომ მე ვიცი როგორ შეიძლება ამ ქალაქის კრიზისიდან გამოყვანა, ისევე როგორ თავის დროზე გამოვიყვანე კრიზისიდან ის კომპანია, რომლის სახელითაც ახლა თქვენ ამ სისულელეს ლაპარაკობთ. გმადლობთ. მაშინ შემდეგი კითხვა, როდის დაუბრუნებთ მაესტროს 1.800.000 ლარს, რომლის გადახდას თქვენ დაგაკისრათ საქალაქო და სააპელაციო სასამართლო პროცესი ჩვენსა და მაესტროს შორის? შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე, ქალბატონო ნინო. დამთავრებულია ორი როგორ გეკადრებოთ? ეგ თქვენ თვლით რომ დამთავრებულია და მე ვთვლი რომ ეს დამთავრებული არის. ბატონო ეროსი, ეს თქვენი ბიოგრაფიის შემცველი ნაწილებია და ბუნებრივია ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეთ, ვინაიდან თქვენ ითხოვთ მას კონკრეტული ამორჩეველთა წრიდან. მოდით შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. 1.800.000 ლარი. ერთი წამით, რისი წრიდან ქალბატონინო? თქვენი ამორჩეველთა წრიდან ითხოვთ მას. რომელსაც ბუნებრივია თქვენთან აქვს კითხვები. და ამ კითხვებს ალბათ უპასუხებს. თქვენი კითხვები მე არ მომისმენია ქალბატონინო, ჩემი ამორჩევლების წრიდან და თუ შეიძლება ჩაბძანდით იმ ქალაქში და ამომრჩეველთა წრეს შეხვდით და შემდეგ ვისაუბროთ იმ პრობლემატიკაზე, რომელიც აწუხებს რუსთავ ამომრჩეველს. ჩემ ზურგს უკან არის ნიუსრუმი. აი აქ, სადაც ნახევარზე მეტი ქალაქ რუსთავიდან მუშაობს. მე ვერ ხედავ თქვენს ზურგს უკან ნიუსრუმს, ქალბატონო, მე თქვენ გელაპარაკებით, რეკომენდაცია მივიღე მადგანაც. ხო და რომ ვერ ხედავთ, მე გიყვებით ამ ამბავს, რომ მაესტროს ში მუშაობს ალბათ. მაგრამ ქალბატონო ნინო, ძალიან ბევრი ადამიანი ვინც არის რუსთავიდან, ამიტომ მე გეკითხებით იმას. მე თქვენ გაგცემთ პასუხს. თუ თქვენ გაინტერესებთ ეხლა პროპაგანდისტული შოუს მოწყობა თქვენი ერთ-ერთი თუ სხვა მეორე დამფუძნებლების, ასე ვთქვათ, სასიამოვნებლად, მე მაქსიამოვნებაში მონაწილეობას ვერ მივიღებ. ამიტომ კიდე ერთხელ გეუბნები, დავრჩები იმდე ხანს ეთერში, რამდენსაც ჩათვლით საჭიროთ.
გაქცემთ პასუხს იმ კითხვებზე, რაც ეხება უშუალოდ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემას, სხვა თემაზე სასაუბროთ მე თქვენთან არ მოვსულვარ და თუ გექნება სხვა თემაზე საუბრის სურვილი, მე თქვენთან დავჯდები პირისპირ და ყველა კითხვაზე გიპასუხებ თქვენს. რატომ არა საზოგადოების თვალწინ? მანამდე მე მაქვს ამ კითხვაზე ნაპასუხები, ნინო, მე არასდროს არ გავქცეულო რაც ერთ კითხვაზე პასუხს, არც ეხლა არ გავუდგენ. თუ კი თქვენ უნდა მოგცეთ ხმა, თუ კი თქვენ უნდა გენდოთ რუსთაველი მაყურებელი, რატომ არ უნდა უპასუხოთ იმ კითხვებს, რომელიც ამ კომპანიას აქვს? ნინო, ძალიან გთხოვთ, ეხლა მესმის რომ სარგებლობ თქვენი სტატუსით და ნუ აკეთებთ მანიპულირება საზოგადოებრივი აზრის. კიდე ერთხელ გთხოვთ, პრობლემა რუსთავში არის უამრავი. თქვენი გადასაწყვეტი პერსონალურად არც თქვენი, არც თქვენი დამფუძნებლების გადასაწყვეტი არ არის მომცემს თუ არა რუსთავის ამომრჩეველი ხმას. თქვენი მონაწილეობა ამ პროცესში ახლა მე ძალიან ბევრი ვიცი და არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი იმ სიბინძურეზე, რომელსაც თქვენი დამფუძნებლები ახორციელებდნენ. ამიტომ თუ პროცესში როგორც ობიექტური ჟურნალისტი აპირებთ გარკვევას, გთხოვთ ახლა რომ არაც აქ თქვენსას დემარშს ნუ მიწყობთ. ამიტომ თუ გაინტერესებთ პრობლემატიკა, ქალაქს აქვს უამრავი პრობლემატიკა, ამ თემაზე ვილაპარაკოთ. თუ გესმით ეს პრობლემატიკა ვილაპარაკოთ. გადავავლოთ თქვენს ბიოგრაფიას თვალი. თქვენ ყავდათ ორი პარტნიორი, რომელთან ერთადაც შემოხვედით ასპარეზზე, ტელემედიაში, ჯარჯი აქიმიძე და დათო დვალი. კი, მე რა. არც ერთი არ გენდობათ, ორივე ამბობს, რომ ისინი თქვენ მოატყუეთ. თქვენ ყავდათ ფავორიტი პოლიტიკოსი მიხელ სააკაშვილი. მანიპულაცია, კიდე ერთი მანიპულაცია. კითხვა და ამას მევინეთ. არა, კითხვა ტყუილს ლაპარაკობთ ეხლა. კითხვა და ამას მევინეთ და მოგცემთ დროს, რომ მიპასუხოთ. კითხვა და ამას მევინეთ. ნინო და ეხლა ტყუილს ლაპარაკს თავი დაანებეთ. ძალიან პოლიტიკური პარტნიორი მე სააკაშვილი არ მყოლია, კიდე ერთხელ. თქვენ მისი პიარი ღავით დაკავებული ვარ. ტყუილს ამბობთ, გაბატონილო, ეხლა თქვენ არაერთი ინტერვიუში გიქვით, რასაც აკეთებთ თქვენ, ეს არ არის ჟურნალისტიკის მორალი, იმიტომ რომ თქვენ იქცევით არაეთიკურად. თქვენ როგორ არ ვისაუბროთ, როცა თქვენ ეხლა სისულელეებს, ტყუილებს მეკითხებით და მართავთ შოუს, რომელიც აბსოლუტურად კავშირში არ არის თქვენი საუბრის თემასთან. თქვენ არ იყავით ელჩი? თქვენ არ იყავით ჩართული პიარ კამპანიაში მიხელ სააკაშვილი? არ ვიყავი ელჩი, არა, მე ვიყავი ელჩი. აქედან გამომდინარე, არ ვიყავი ელჩი კი არა, ვიყავი ელჩი. რა გაინტერესებს ჩემ ელჩობის პერიოდთან დაკავშირებით? ერთ კითხვას თუ დამას მევინებთ, გაიგებთ არც ჩემი შეკითხვის. მოკლედ ჯარჯი აქიმიძე და დათო დვალი, ორივე გიწოდებთ მატყუარას. ორივე და გეუბნებათ, რომ თქვენ ეს კომპანია მათ წაართვით და აჭიკეთო ბატონინო, თქვენ კი ბატონო და დამასრულებინეთ ყვილისას. დამასრულებინეთ კითხვა და თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ გიპასუხოთ. ნინო, ერთი წამით მომისმინეთ თქვენ ახლა ყურის ტირაჟირება შეწყვიტეთ და დასვით კითხვები დაკავშირებული საქმეს და რა მიხელ სააკაშვილი? მიხელ სააკაშვილი, რომლის პიარიც იყავით, რომლის ელჩიც იყავით, რაღაც ეტაპზე მას გაემიჯნეთ და ერთულება მაინც და მაინც ვერ გამოიჩინეთ მის. განცდა მაქვს რომ რაღაც საშიშროს ჟურნალისტის ისტერიულ განწყობას უსმენდა. დაწყნარი ნება თქვენი განცდები ვილაპარაკოთ. მე განცდა მე დიდ რა თქმა უნდა თქვენი ნება მე მაესტროს განცდებს არ გავიხსენებ და 150 თანამშრომლისას რომელიც გვერდში არც ერთი არ დაგიდგა 150-ნი როდესაც თქვენ მაესტროს წინააღმდეგ კამპანია გააჩაღეთ უბრალოდ აი ამ ფაქტების შემდეგ რა ტიპის ნდობა უნდა გამოგიცხადოთ რუსთაველმა მაყურებელმა? ნინო, რუსთაველი მაყურებელიც და რუსთაველი ამომრჩეველიც, კიდე ერთხელ რუსთაველი მაყურებელიც, რუსთაველი ამომრჩეველიც თქვენი პარტნიორების, ესე ვთქვათ, ამორალური საქციელის მიუხედავად და რომელშიც ახლა თქვენს რაღაც გარკვეულ როლს თამაშობთ, ხვალზე გაჩვენებთ რანდობას გამომიცხადებენ. შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე. ახლა მე მგონი თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც რუსთავს ეხება, საკითხი არ აქვთ არანაირი, არც კითხვა არ აქვთ არანაირი. თქვენ ახლა აკეთებთ ბინძურ შოუს, რომლის არსი არის ერთადერთი ის, რომ შექმნათ რაღაცა გარკვეული განწყობები, რომელიც ვთქვათ, გავლენები გონიათ რომ არის ძალიან მაღალი. ძალიან ცნობილი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდით პირველად ეთერში. ამიტომ მე ეს კითხვები თქვენ უნდა დაგისვათ, მით უმეტეს მაესტროს მაყურებელს, მაყურებლისთვის, რომელსაც აქვს თქვენთან კითხვა. მე უკვე დაასვით მაესტროს მაყურებლის. მე არასდროს თქვენთვის ეს კითხვები არ მომისმენია თქვენი სპირით, იმიტომ რომ მაესტროს მაყურებლის კითხვები არ ნიშნავს ზოგადად მაყურებლის კითხვებს. რა ეს თქვენი ტერმინია, მაესტროს მაყურებლის კითხვები? არსებობს მაყურებელი, არსებობს მაყურებლის კითხვები. არის ადამიანები, ვისაც მაესტროს შეიძლება შეიძლება არ უყურებს და შესაბამისად კონკრეტული კითხვა არ აქვს, რატომ თქვა ეროსი კიცმარიშვილი? მე ვფიქრობ, რომ მე მაქვს ძალიან ბევრი საქმე, ნინო, ძალიან ბევრი საქმე მაქვს და ვფიქრობ, რომ ეს მოკლე პერიოდი უნდა გამოვიყენო იმისათვის, რომ მივიტანო სათქმელი ხალხთან ის, რაც გამაჩნდა. ამიტომ გთხოვთ, რომ შეწყვიტოთ ეს შოუ. კარგი. და თუ საქმე გაინტერესებთ, ვისაუბროთ, თორე დავამთავროთ ეს თემა. მე ვფიქრობ, რომ 15 წუთია მოუნდით თქვენ რაღაც ისულელების ტირაჟირებას. დავამთავროთ. დავამთავროთ. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ჩვენ ჩემს კითხვებს არ უყურებთ და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ თქვენ ერთ-ერთი უღირსი საქციელი ჩაედინეთ თქვენ ჟურნალისტურ კარიერაში. კარგად ძანდებოდეთ. ეს თქვენი განსასჯელი არ არის. მადლობა.